Kovel Driuri Ekonomikuri da Business Digesti. Novaciebi, Finansebi, Kapitali, Naftobis Pasebi, Ekonomiksi. Tavari Ekonomikuri Movlenebisa da Temebis Ganhilva. Ekonomiksi. Radio Imedis Pirdapir Eterši. Irma Ebralidzesdan Ertad. Gadacema Ekonomiksis Generaluri Sponsoria Heidelberg Cementi. Shenobis Simqares Cementis Kharishits Ganapirobebs. Tum shenoblobas iqebt Heidelberg Cementi. Uketesi mshenoblobistvis. Gadacemis sponsoria Lutsakharshi Zedazeni. Kartuli Ludis kompaniya Zedazeni da germanuli Lutsakharshi Bitburgeri tsarmogidgent. Premium Lutz König Pilsneri. König Pilsner. Da birgvine tsarmatebuli dghe. Biznesi da ekonomikis siakhlebit eterši ekonomiksi studiaši Irma Ebralidze mušaobs Dilan Mšvidobis. Dghes tsnobili xteba rom saqovltavo aghtseris pirveli etapi iqeba tsotakhnis cin regionuli davitarebis saministroši ministrma David Narmaniam da statistikis eronuli samsakhulis aghmasrulebelma direktorma Zaza Čelidzem aghnišnul temaze ertobliv press konferentsia gamartsis. Chveni khas sašualeba gvaqs pirdapir eterši gavesaobrot regionuli davitarebisa da infrastrukturis ministr David Narmanias, romelis detaluri informatsias moqvatsdis aghnišnul siakhlesdan dakavshirebit. Batno David, gamarjobat. Mărgibat, mă gândesc, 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 mă ყველა დასახლებაში უნდა მივიდნენ, რომ ადგილზე ნახონ დგას თუ არა იქ შესაბამისი სახლი, კორპუსი და ასე შემდეგ, იმიტომ რომ წინა მონაცემებთან შედარებით შეიძლება იყოს სხვაობა და გარდა ამისა მივიდნენ ყველა ოჯახში და გამოიკვლიონ ოჯახებში ადამიანთა რაოდენობა. შესაბამისად ეს ინფორმაცია შევა მონაცემთა ბაზაში და წლის ბოლომდე ჩვენ გვექნება სულ ყოფილი მონაცემთა ბაზა sad romel საცხოვრებელ სახლში რამდენი ადამიანი ცხოვრობს, რომ მერე უკვე 2014 წლის შემოდგომაზე როცა ჩატარდება აღწერა, ამ აღწერისთვის აღწერ ინტერვიუერებს ჰქონდათ ზუსტი მონაცემები სად მივიდნენ და რამდენი ადამიანი ცხოვრობს, რომ მერე უკვე უშუალოდ ანკეტური მეთოდით ზუსტად გამოკითხონ ეს ადამიანი. ეგ სახწერა შეხება არა მარტო საქართველოს მოქალაქეებს, არამედ იმ ანუ ყველას, ვინ ცხოვრობს, უბრალოდ საქართველოს მოქალაქეები ქართველებს არ გულისხმობ, ანუ ვინ ცხოვრობს საქართველოში, ყველა მოხდებოდი. ეხება, რა თქმა უნდა, ეს ეხება საქართველოში მცხოვრებ ყველა ადამიანს, მათ შორის უცხოელებს, რომლებიც მუდმივად იმყოფებიან საქართველოში სამსახურებრივი თუ საცხოვრებელი მიზნით. შესაბამისად ასევე აღიწერებიან იძულებით გადაადგილებული პირები, რომლებიც საქართველოს ძველ ტერიტორიაზე არიან განთავსებული სხვადასხვა კომპაქტურ თუ არაკომპაქტურ ჩასახლებებში. Da, asta e ce შემთხვევაში არის შეუზღუდავი ნულიდან. შეუზღუდავია, ანუ აღიწერება ნებისმიერი მოქალაქე, რომელიც აღწერის ჩატარების პერიოდისთვის არის ადგილზე. Ეს არის უკვე 2014 წლის 5-19 ნოემბერი, ორი კვირის განმავლობაში ისება მთელ საქართველოში საბოლოო ანკეტური აღწერა. ეს საქართველო შესაბამისად დროითი პერიოდი აიღება ღამის 12 საათი 2014 წლის 5 ნოემბერს გამთენიისას, ანუ ეს იქნება ეგრეთ წოდებული კრიტიკული წერტილი, რა რიცხვის მდგომარეობითაც უნდა იქნას აღწერილი. Da, ის ადამიანები ამ პერიოდამდე დაბადებული ბავშვები შევლენ, რა თქმა უნდა, აღწერის მონაცემებში, ამ პერიოდისთვის სახეზე მყოფი მოსახლეობა შევა. Და ბატონო დავით, ერთი მომენტი, ხო შეიძლება რომ ამ პერიოდში ვიღაც იყოს საზღვარგარეთ გასული საქართველოს მოქალაქე, ეს როგორ მოხდება? ეს არ მოხდება ამ შემთხვევაში იმ ადამიანის აღწერა? ანუ წინასწარი აღწერა როცა წარდება ჩვენი მხრიდან, აქ დგინდება ამ პერიოდისთვის არსებული ადამიანების რიცხვი, თუ სხვაობა იქნება ამ პერიოდსა და იმ პერიოდს შორის. შესაბამისად ინტერვიუერი გამოიკითხავს ოჯახში ამ ადამიანის მდგომარეობას, ის გასულია თუ არა, გააკეთებს შესაბამის ჩანაწერს, თუ ის არის დროებით გასული
და მობრუნდება ესე შემთხვევაში რა თქმა უნდა ის შევა მოსახლეობის რაოდენობა. Და კიდევ ერთი შეკითხვა, ეს არის საკმაოდ ესეთი მოცულობითი სამუშაო, ფინანსური რესურსი რა ჭირდება ამ ყველაფერს და გარდა ამისა არის თუ ადამიანის ეული რესურსი საკმარისი ამისთვის? Ეს მართლაც საკმაოდ შრომატევადი სამუშაოა, დაახლოებით 18.5 მილიონი ლარი ჭირდება მთლიანად მოსახლეობის აღწერა. წლევანდელი ბიუჯეტი, მომდევნო წლის ბიუჯეტი და 2015 წლის ბიუჯეტი, იმიტომ რომ შეჯამება და საბოლოო მაჩვენებლების გამოყვანა ასევე 2015 წელს იქნება. ჩვენ დავთვალეთ ეს ბიუჯეტი და არის 18.5 მილიონი ლარი, რომლის ძირითადი ნაწილი სახელმწიფო ბიუჯეტიდან ფინანსდება, თუმცა ცალკეულმა დონორმა ორგანიზაციებმა უკვე გამოყვეს და ფინანსება, მაგალითად მსოფლიო ბანკმა, გაეროს მოსახლეობის ფონდმა. გარდა ამისა, ივლისის შუა რიცხვებისთვის ჩვენ მეორე დონორთა კონფერენციას ჩავატარეთ, ერთი უკვე გვქონდა, სადაც გავაცანეთ დონორ ორგანიზაციებს გეგმები და მტკიცებული პროგრამა და ასე შემდეგ. ანუ კიდევ დამატებით დონორების თანადაფინანსებაზე, ანუ გრანტის კომპონენტზე მუშაობთ საქართველოსთან, იმისათვის რომ საბიუჯეტო დაზოგვამოხდეს საბიუჯეტო ხარჯები. დაგვეზოგოს ამით. თუმცა სახელმწიფო იღებს ვალდებულებას მოსახლეობის აღწერის დაფინანსებასთან დაკავშირებით, იმიტომ რომ პროგრამა და ბიუჯეტი მოსახლეობის აღწერის სამთავრობო კომისიაზე უკვე ისაა მოსმენილი და ამტკიცებული. ძალიან დიდი მადლობა, წარმატებებს გისურვებთ. რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის მინისტრი დავით ნარმანია პასუხობდა ჩვენს კითხვებს. მაშასე 2014 წლის საქართველოს საყოველთაო აღწერის პირველი ეტაპი დაიწყება. ეკონომიკსი, რადიო იმედის ეთერში.